italiana. Con la iniziativa che avete con l'iniziativa, mi avevo fatto un po' una gara per la Esaris, Suiana Esaris. Ara mă putea la fel de mici, dar mă ula și patronul nouă și în acel timp scadă în așa, velot, masa, așa, am spus resurse, după ce trebuie la care dată, Am și eu, iau sloguri, scala, că sunt municipalitate, sunt regiunul, dar mi-a dat la stan, mi-ore, se zic, tu ședi. Asta, da, asta, genia, da, asta, nu ne venia, am violat, ar da ce ideva, ar da ce ideva. Suianaze, este gradim arta sa cartoloșii, proiectul este paglem și mă uit cu sapilote, sa demonstrație, recreație în zonă, dar e de magii de vis, cam e bi, panciature bi, mă uit cu șuidi sa ceți cluriți, arue bi, da sub tau de teritorie, da e de meba urne bi, da banere bi, aseve. Esaris pirueli, nabigi, ce-i între bi, se tete mișnelovani, funcțiuri, numărtule bi, martus, gazliere bi, stuiz, volam vițit rom, ce-i deci, absolut, am văzut potențialii recreații, dacă dăm ce nivelul de viță, alin de ce mă sauleu, sunt tot ce e să are realizat tu se buli. Dar alin nici nu luăm niarom, am infrastructuri smuț cu bazali în zuri, iar daci, da, da, e guazele și imeț, mă mă val și proces certului, e sa ministru, sa agentul, sa a spus sa hamțe pe ulce bebi, rom, gagzele și sunt sa hamțe pe martule, bit mușa ogaz, cam ui cu pamțire, tanhebi, mega de 3 milioane la euro, cam ui cu 6 leva, asi, ora, si, asi, adgini moeț cu sa cartul smaștabit, rom, e zmuț. Ძველი იქნება. პირველ რიგში ჩვენთვის ადგილობრივი მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ სვიანაც პირველი არის თელავილებისთვის, ლეჩველებისთვის, ფშაველებისთვის და მეორე ალბათ ტურისტებისთვისაც და ჩვენ გვჭირდება მეტი ტურისტი და პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება ხე შევინარჩუნოთ. ეს ტყის შენარჩუნების ერთ-ერთი კარგი ფორმაა, რომ ჩვენ ვიტყვი გამოვიყენოთ არა მხოლოდ ჩეშისთვის, არა მარტო სამასალე მერქნის მოსაპოვებლად, არა მარტო მოჭრისთვის, არამედ შევინარჩუნოთ ისეთი, როგორიც არის, იქ წავიდეთ და ვისი ამოვნოთ. საქართველოს გარემოს და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტრომ არასამთავრობო ორგანიზაცია სენთან ერთად თელავის მუნიციპალიტეტთან მჭიდრო თანამშრომლობით დაიწყო პირველი სარეკრეაციო ტყის მოწყობა და მოხდება თელავის მუნიციპალიტეტში ფშავლის თემში სვიანას სარეკრეაციო ტყის გახსნა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, იმიტომ რომ ქვეყანაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ტყეების გრადიმართვის გამოყენებას, ზოგადად გრადიმართვის დანერგვას და ამ ფონზე ტყეების წიწარგებლობის პროცესში ერთ-ერთ მნიშვნელოვან როლს წარმოადგენს სარეკრეაციო ფუნქცია და სარეკრეაციო დანიშნულების გამოყენების პირველ პრეცედენტს, ესეთი ჯანსა პრეცედენტს შევქმნით თელავის მუნიციპალიტეტში და ვიმედოვნებთ, რომ ეს იქნება გავრცელება მთელ საქართველოში და ის მოიცავს ყველა მუნიციპალიტეტს, იმიტომ რომ აქ მოეწყო არაჩვეულებრივი ინფრასტრუქტურა, მოეწყო მაგიდები, ყველა ის საჭირო, ასე ვთქვათ, ტექნიკური აღჭურვა, რაც ჭირდება, ესე იგი სარეკრეაციო ტყეს და გარემოსდაცვის სამინისტრო ამ პროცესში თანამშრომლობს ასევე პარალელურ სამინისტროებთან, ეკონომიკის და ენერგეტიკის სამინისტროსთან, იმისათვის, რომ მუნიციპალიტეტთან ერთად დადგენდეს ფართობის საკუთრების საკითხი და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ თელავის მუნიციპალიტეტი აქტიურად დაეხმარება სამინისტროს და უშუალოდ ადგილობრივებს იმაში, რომ მოხდეს რეგულარულად ამ სარეკრეაციო ზოლიდან ნაგვის გამოტანა, გასუფთავება და იქ ყურადღება იქნას მიქცეული, რომ მოხდეს შენარჩუნება ამ უნიკალური ინფრასტრუქტურის, რასაც ჩვენ სენის დახმარებით, უშუალოდ ფინანსური დახმარებით ვქმნით თელავის მუნიციპალიტეტში. და პრეზენტაცია იმ რეკრეაციული ზონის მოწყობის შესახებ, რომელიც სვიანაზე გაკეთდა, ეს ბუნებრივია იყო ერთობლივი პროექტი სახელმწიფო დაწესებულებების და არასამთავრობო ორგანიზაციების შორის, დონორი ორგანიზაციების მონაწილეობით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ აი ამ ინფრასტრუქტურის შექმნით შევქმნათ პირობა, რომ რაც შეიძლება მეტი ტურისტი მოვიზიდოთ, როგორც ადგილობრივი, ასევე უცხოელი. საქართველო არის ისი ადგილმდებარეობიდან გამომდინარე, რელიეფიდან გამომდინარე ტურისტული ქვეყანაა, ისეთი მარშრუტები, სადაც აქტიურია ტურიზმი, ამ მარშრუტების მიმდებარე, რა თქმა უნდა, არის საჭირო და აუცილებელიც არის, მე ვფიქრობ, ასეთი სარეკრეაციო ზონების განთავსება, მაგრამ ყოველივე ამაში ირდება შემდგომში მოვლა, პატრონობა, ამაში უნდა იყოს ჩართული როგორც ადგილობრივი თვითმართველობა, ასევე მოსახლეობა და უნდა მოხდეს მოსახლეობის თვითშეგნების სამაღლება, რომ ეს არის მათ საკეთებელი, ეს არის ყველა საკეთებელი ერთად და მთავარი რაც არის ჩვენ
სიმართლე გითხრათ, თავს ვიკავებთ საჯარიმო სანქციების გავრცელებისგან, მაგრამ როდესაც იქნება განთავსებული უკვე სამაგვე უნიკი და მოხდება ამ ნარჩენების ორგანიზებულად გატანა, აუცილებლად ეს საჯარიმო სანქციების ამოქმედება და ეს ყველაფერი ერთობლიობაში ბოლოს მოხსნის იმას, რომ ჩვენ გვექნება დასუფთავებული და სუფთა გარემო. Ეს იქნება უკვე ხელშეუწყობს პროექტების შემოვლინებასაც და გაუძლიათ ეს, რა თქმა უნდა, აისახება ბიუჯეტის ქვეყნის.